ამ ვიდეოში გაჩვენებთ, როგორ უნდა დავრეგისტრიროთ ფრიადი, საიტზე ძალიან მარტივად და ავირჩიოთ სასურველი კატეგორია. რეგისტრაციისთვის ვაწვევით შესვლის ხილაკს, ვუთითებთ მობილურის ნომერს და ვნიშნავთ, გვსურს თუ არა მივიღოთ SMS შეტყობინებები კონკურსის განრიგის, დაგეგმილი სიახლეებისა თუ საჩუქრების შესახებ. ვაწვევით SMS კოდის მიღებას, რომელიც გამოგვეგზავნება ჩვენს მობილურის ნომერზე. მიღებული SMS კოდი შეგვყავს მოცემულ გრაფაში და შემდგომ ვადასტურებთ. შემდეგ ვავსებთ პირად მონაცემებს, შეგვყავს ჩვენი პირადი ნომერი, სახელი, გვარი, ვირჩევთ სასურველ კლასს, მშობლის სახელს და მშობლის მობილურის ნომერს. ასევე ვნიშნავთ, რომ გავეცანით წესებს და პირობებს. პირადი მონაცემების შევსების შემდეგ რეგისტრაცია დასრულებულია. ახლა უკვე შეგვიძლია ავირჩიოთ სასურველი კატეგორია. მთავარ გვერდზე თქვენ ხედავთ მიმდინარე კონკურსებს და შესაბამის რეგისტრაციის ვადებს. თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ უფასო კონკურსი ან დარეგისტრირდეთ ფასიან კატეგორიებზე. ამისთვის პირველ რიგში საჭიროა ბალანსის შევსება ძალიან მარტივად და ბალანსის შევსების შემდეგ ავირჩევთ სასურველ კატეგორიას. ყურადღებით გაიცანით წესებს და პირობებს და მოემზადეთ კონკურსის თარიღისთვის. გაითვალისწინეთ, რომ კონკურსის თარიღამდე შეგიძლიათ გააკეთოთ სატესტო მოსამზადებელი კატეგორია, რომელიც დაგეხმარებათ უკეთ მომზადებული შეხვდეთ ძირითად კატეგორიებში.